მოგესალმებით, როგორ ებო დღეს მე გასწავლით, როგორ გააკეთოთ ქაღალდისგან ორმაგი ტკაცონა. მოდი დავიწყოთ. ესე იგი, ფურცელს კეცავთ. ასე. Arca da vaketept. Şemdeg gamoçevt. Da ase gvaketept. Etmaneti stora. Şemdeg akat igives vaketebt. Etmanetis torat gvaketebt. Şemdeg ak is ასე გადავწერთ და ვიღებთ ასეთ ფორმას. Შემდეგ კიდევ ასე გადავკეცავთ. დიდი ხანი. Ძალიან კარგად გავუს. ძალიან კარგად გავაკეთებთ. შეხედეთ შემდეგ. ამას ასე ჩავკეცავთ. ჩავკეცავთ. ასე გავაკეთებთ. მივიღებთ ასეთ ფორმას. შემდეგ ამას ხო ჩავკეცავთ. შემდეგ ვაკეთებთ მეორე მხრიდანაც იგივეს. იგივენაირად ჩავკეცავთ. ასე ვაკეთებთ. შემდეგ ასე ვიზამთ. ასე და აი ესეც კაცუნა გაკეთებულია. ამას ასე რომ დავატკაცუნებთ, შემდეგ მოვიქნეთ ასე. ესეც თქვენი ტკაცუნა. ახლა გააკეთეთ ჯობია ხელთავიდან ტკაცუნა. აჰ.